ედისონის მიმდებარე ტერიტორია, ქალაქში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი, არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ რა ხდება ამ ტერიტორიის ქვემოთ, ეს უკვე ბევრისთვის უცნობია. Მიიღეთ ინფორმაცია editori ჟურნალისტებისგან, რომ რუსთაველის ქუჩაზე სიცოცხლე გადასასვლელთან არსებულ ფილი მორგის ტერიტორიაზე ხდება ცხოველისადმი სასტიკი მოპყრობა. ფაქტებს დადასტურების შემთხვევაში ახლა აქ გამოძახებული ყოფილი საბატონო პოლიცია. მოვითხოთ მათთან ერთად, მოხდეს ჩვენ წარმოადგენლებმა დავამთავრდეთ ერთად ეს ტერიტორია. მოხდეს იმის შეწავლა ამ ტერიტორიაზე რეალურად ხდება თუ არა ცხოველების წამება. ჯერ კიდევ 1962 წელს სატანისტების მამამთავრად ანტონ ლავეი აღიარეს, რომელმაც დემონის ბიბლია დაწერა. ჩამოაყალიბა ეგრეთ წოდებული ეშმაკის ცხრა კოდექსი და საფუძველი ჩაუყარა მსოფლიოში სატანიზმთა მიმდინარეობას. ანტონ შანდორ ლავეი, გადმოცემით მის ძარღვებში ებრაული, რუმინული, ფრანგული და მათ შორის ქართული სისხლი ჭკებდა. მის მოძღვრებას მიმდევრები საქართველოში წყავს. დაახლოებით 3 წლის წინ გადავწყვიტე, რომ გავხდარიყავი სატანისტური ორდენის წევრი. დაიწყო გარკვეული შეუთავსებლობა ჩემი ოჯახის წევრებთან, რადგან მათ არის მოდათ დავშორდით ჩემს მშობლებს, გვატარებ ამ რიტუალებს და ეს ყველაფერი არის ჩემი ცხოვრების ნაწილი დღეს. სატანისტების სახელი ხშირად მსხვილფშეწირვასთან ასოცირდება. შეწირული ძირითადად კატაა. ამ რიტუალით ისინი ეშმაკს ერთგულებას უმტკიცებენ და საკუთარ ერთმანის გაძლიერებას ცდილობენ. ადამიანები, რომლებიც თავს ქართულ სატანისტებს უწოდებენ, ტყეში იკრიბებიან, სადაც დარდება სხვადასხვა რიტ. მათ შორის მთავარი განაგებს რიტუალის ქურუმი. ხსმენის თუ არა ემებსა და სატანისტების შესახებ? გამიგია ხსმენია, არა მეთუთონ არ ვიცი. მეთუთონ არა, არ ვიცი ეგერი მართლა არსებობენ. რატომღაც მე ისიც კი მინდა, რომ არ დაგჭირ ასოცია ესეთი რაღაცნაირი სექტა, რომელიც აი ეს უბრალოდ დამოწევს, მისდევენ და ბავშვებს ითრევენ და ბავშვებს ასწავლენ აი ესეთ რაღაც სექტებს. არც უბრალოდ დამოწევს. რამ შეიძლება მოზარდს გაუჩინოს ამ სურვილი, რომ გახდეს სატანისტი? ბავშვი ყოველთვის ეძებს. მისი ბუნება ძალიან ფაქიზია. ის ადვილად ასაყოლებელია. იმას შეიძლება მოატყობინეთ, იმას შეიძლება წარმოიდგინოთ გართობა. ისე რომ რელიგია ჯერ არ იცის, რომ ქრისტიანობა არ იცის.